მოულოდნელი რომ მიხვალ ეზოში ჩართავ მუსიკას ცნობის მოყარე თვალები რო იყურებიან სართულებიდან ფანჯრებიდან ბავშვები რო სირბილით მოდიან რო არ გამოტოვონ არაფერი ეს სიმათოს ხო ზღაპრული სამყარო არის ელოდებიან რაღაც საოცრებას საკვირველს რა თქმა უნდა სიცილს რომ გულიანად იცინო და იმათ თვალებს რო შეხედავ მარტო ამათ ღირს რომ ამ საქმეს ემსახურო და უყურო იმათ დაჭკეტილ გაგმებულ სახეებს თელს შენს ემოციებს გადასცემ და აი იმათ ემოციების გადმოგეცემა შეიძლება რომ დამთავრდება ყველაფერი და ამოისუნთქებ და იტყვი რომ აი ღირდა დღეს ამათ რო ეს გამეკეთებინა მე ვარ რამაზ გარშაულიშვილი ცირკის მსახიობი 50 წელს ვარ და 1986 წელს დავიწყე საქმიანობა. ხო ზოგი ჯამბაზის პროფესია ყველაზე ძნელი არის ცირკში. ამას ყველა აღიარებს, ყველა პროფესიონალი. არის პერიოდი, არის დღეები, გომარეობაში იყო, რომ არც სურვილი ქონდეს, რომ გამოხვიდე, მაგრამ ეს უკვე სამუშაო არის და ეს უნდა შეასრულო. ასე რომ რაკი ხელს მოხდება ამ საქმეს და იტყვი მანეჟერს ახალ გამოსასვლელი უკვე შენი ემოციები, შენი დარდი, შენი ტკივილი უნდა დაივიწყო და მთლიანად უნდა მისცემ მაყურებელს ის დადებითი მუხტი, რისთვისაც მოდიან და დაშუკრავენ. ერევანში ვიყავით გასტროლებზე და იქ მოვიდა, მოგვიდა დეპეშა, რომ ჩემი ძმა დაიღუპა. ისე ისე გავაგზელე დაღემებულმა. ვიდრე წარმოდგენა არ დამთავრდა, ვერც ვერავინ ვერ გაიგო. ეს არის მთელი ჩემი ცხოვრება, ასე გამოდის. მიუხედავად ამისა, რომ ახლა გაჭირვება არის, გაჩერებული არის ყველაფერი, მაინც არ შევიცვალე პროფესია. როცა თბილისის ცირკში მივიღე სამუშაოდ, ფაქტიურად რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრება, გახდა აქტიური. მაგრამ როგორც ბაგირზე მოსიარული, ისე მიმიღეს, მაგრამ ამ წლების განმავლობაში ჰაერშიც მიმუშავია, ცხოველებიც გამიწვრთნია და კიდევ იმდენი საოცარი რამე შემიქმნა. თუ რამე შევქმნე და თუ რამეს მივახცე, ეს იმ წლების 90-იანი წლების პერიოდში იყო. ისეთი პერიოდი მქონდა, რომ მაღაზიაში ვიღებდი პურს ნისიათ და იქვე თუთის ხეყავდი და პურს ვატანდი თუთას და იმით გავდიოდი იოლას, მაგრამ ერთი წუთითაც არ შემიწყვეტია ვარჯიში რეპეტიციები. ახლა გადავწყვიტე, უნდა დავარქო ჩემს ცირკს, ჩემი ეზოს ცირკი და ამ სლოგანით გავაგრძელოთ საქმიანობა.